წარუმატებელი აღმოჩნდა ქუთაისის ყოფილი მერის გიორგი თევდორაძის შეხვედრა ქუთაისის მოსახლეობასთან ადგილობრივებმა მას თანამდებობაზე ყოფნის პერიოდი დააახსენეს და უთხრეს რომ წლების განმავლობაში რაც ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლების სათავეშია ხალხისთვის არაფერი გაკეთებულა ჩვენ ვიცით როგორ აყალბებთ არჩევნებს ასე მიმართა ქუთაისელმა ქალბატონმა ყოფილ მერს აღსანიშნავია რომ ნაციონალურ მოძრაობას ქუთაისში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ოფიციალურად არ წარუდგენია თუმცა ქალაქის ყოფილი მერი გიორგი თევდორაძე მოსახლეობასთან შეხვედრებს მაჟორიტარი კანდიდატის სტატუსით მართავს კადრების სააგენტო ინფო 9 გაავრცელა გაზი კონდა იყო გაზი კი კონდა კი ნომბო სა 8 შუგან კი შევარდეს ზუბა შევარდეს შევარდეს საიანო გაზი შევარდეს ზუბა რა არის გაზი უზამერტეს აუნდა არსებასები დავალება არის უკვე და ფული გულობდა უკვე და არსებასები დავალება არის ხალი კონდა ხალი კონდა მეორე მესამედი ხოლ მეორე მესამედი და ის ნამდვილად რამდენჯერ იყო შემთხვევა უბრალოდ უბრალოდ ხალხს ახლა ვიძრებაში ეს პარტია სამი შვილი მაგრამ არ შეგერა სამი გადახო 20 წელიწადია მე შვილი არ ვინახე 20 წელიწადია ერთი არ დახო შენი შვილი შვილი გაჭვასე დადგები